제목 깔고 트위터 끌어오고 자리한 사투리 테마 자 자리한 파키지 아라리 시세롬 오월트위스 올라나이 트위터 끌어오고 იყოს ჯოჯოხეთის საგზური. მე ამაზე არაერთხელ მისაუბრე და ძალიან გთხოვთ გადახედეთ ჩემს ადრინდელ ვიდეოებს და ნახავთ იქ პასუხს ამ თემაზე. აქაც მოკლედ გეტყვით, რომ იცოდეთ, რომ ბევრს რამეს ითვალისწინებს ღმერთი. აი, როდესაც თვითმკვლელობა ხდება შეგნებულად, ღმერთის სადმი პროტესტის ნიშნად, გაბოროტების ნიშნად, უფლის მიმართ, შურის ძიების მიმართ, ღმერთის მიმართ, იცოდეთ, რომ აი ესეთი თვითმკვლელობა გახლავთ, სულიწმინდის გმობა, ძალიან მძიმე საქციელი და ესეთი თვითმკვლელობა ძალიან რთულ მდგომარეობაში აგდებს ადამიანს. ძალიან ბევრი ფორმა და სახე არსებობს, კიდევ ერთხელ გეუბნებით, თვითმკვლელობისა ძალიან ფაქიზი და სათუთი თემაა, სადაც ინდივიდუალურად ხდება ეკლესიის და ეკლესიის წევრების მიერ გათვალისწინება ამა თუ იმ სიტუაციისა და შესაბამისად მე უკვე რაღაცა გარკვეული დასკვნების გამოტანა. იმიტომ რომ ძალიან ბევრია ისეთ შემთხვევა, როდესაც თვითმკვლელობა არა თუ ცოდვათ არ შეერაცხება ადამიანს, არამედ შეერაცხება მოწამეობადაც კი თქვენ წარმოიდგინეთ.